მოგესალმებით. მდგომარეობა საკმაოდ სახურადღებოა, როგორც ჩვენს კლინიკაში და მძიმე, ასევე როგორც ყველგან, ასევე ჩვენს კლინიკაშიც. დღევანდელი მონაცემით 106 პაციენტი გვიწევს ახლა კლინიკაში, თუმცა იყო დღეები, როდესაც სრულად იყო ათვისებული საწოლ ფონდი კლინიკის. ანუ ამეთაც ეს 106 როგორ არის ათვისებული, რამდენი ადგილი გაფრანდებია დარჩენილი? გვაქვს ადგილი დაახლოებით 30 პაციენტის მიღება თავისუფლად შეგვიძლია დღევანდელ დღეს თერაპიულ განყოფილებაშიც, ინტენსიურ თერაპიაშიც გვაქვს რამოდენიმე ადგილი, თუმცა ჰოსპიტალიზირებული პაციენტების კონტინენტი მდგომარეობა საკმაოდ ესეთი მძიმე და სახურადღებოა. ანუ მომატებულია? მომატებულია, რა თქმა უნდა, ბოლო ამ თვის განმავლობაში მნიშვნელოვნად მოიმატა, ეს ახალი არავისთვის არ არის. თუმცა ეს ბოლო რამოდენიმე დღეა ჰოსპიტალიზაცია ისეთი აქტიური არ არის ყოველ შემთხვევაში, რეგიონში ყოველ შემთხვევაში არ არის მაღალი ძალიან მომართვიანობა. დღეში ხდება 10-15 პაციენტის ჰოსპიტალიზაცია, როცა წინა კვირაში მაგალითად 20-25 პაციენტი შემოდიოდა დღის განმავლობაში კლინიკაში და შემოდიოდა თბილისიდანაც. ეხლა ცალკე და ძიმე საშუალო ასაკიც ეს კი ყველაფერი აი გეტყვით რომ საკმაოდ ძიმე კონტინგენტია ამას გულისხმობდი წეღან რეანიმაციაში არის 15 პაციენტი აქედან 5 არის მართვით სუნთქვაზე და მათი მდგომარეობა კრიტიკულად ძიმეა თუმცა ყველა პაციენტი რომელიც ჩვენთან ამ ეტაპზე გადის მკურნალობას არის საკმაოდ ძიმე ყველა მათგან სჭირდება ჟანგბადი მუდმივ რეჟიმში და ინტენსიური მეთვალყურეობა საკუთრივ კატეგორიაზე შორისა უბრალოდ ძირითადად ეს მოძველებული ფრაზა ეს კლასტერი, მაგრამ რა კლასტერია? ხო, კლასტერებზე უკვე საუბარი ძალიან რთულია, უბრალოდ გეტყვით იმას, რომ ძალიან სწრაფად ვრცელდება, დაავადება, როგორც ჩანს წინა ტალღის დროს, ასე ეგრეთ წოდებული წინა ტალღის დროს ჩვენ მქონდა შემთხვევები, მაგალითად, როდესაც ოჯახში ერთი ადამიანი ინფიცირდებოდა და შესაძლებელი იყო თქვათ დანარჩენი ოჯახის წევრებთან არ დაფიქსირებული იყო დაავადება. ეხლა პრაქტიკა გვაჩვენებს, რომ პრაქტიკულად ოჯახები მთლიანად არის ინფიცირებული და თუ ვილაპარაკებ და ვისაუბრებ კლასტერებზე, ეს კლასტერები საკმაოდ ფართოვდება ნებისმიერი თავშეყრის ადგილიდან ადამიანები, თუ კი მოხდა იქ დაავადების გავრცელება, პრაქტიკულად ყველა იმყოფი ადამიანი ინფიცირდება. თვითონ პაციენტები აღნიშნავენ, რომ მათ გარშემო ერთად ერთდროულად უდასტურდება 30-40 პაციენტს დაავადება და ბევრი ერთად ხდებიან. ეს ადასტურებს იმას, რომ დაავადება სწრაფად და უფრო მარტივად გავრცელებადი გახდა. ცირითადად ეგრეთ წოდებული ბრიტანულია? აა ჩვენ ფიქრობთ რომ კი, ალბათ ეს მგონი. ადრე იყო იმაზე საუბარი, რომ ბავშვები არა და მცირე ასაკის ასაკზე არა. ეხლა თქვენთან ყველაზე მცირე ასაკი. აა ეხლა ჩვენთან ბავშვების მიღება არ ხდება ამ ეტაპზე, მცირეწლოვანი ბავშვების მიღება, თუმცა როგორც მაქვს ინფორმაცია კოლეგებისგან საკმაოდ მაღალია ბავშვების ინფიცირების მაჩვენებელი. ჩვენთან მინდა გითხრათ, რომ მე რაც უფრო მეტად მაშფოთებს საკმაოდ გაიზარდა მძიმე ახალგაზრდა პაციენტების რაოდენობა. საშუალო ასაკი 40-დან 55-58 წლამდე პაციენტების მძიმე მიმდინარეობის პაციენტების წილმა მოიმატა. ლეტალობის მაჩვენებლის მაგალითად. ხო, იგივე ზუსტად. ამ დროს თქვა კიდე მომავალში აი ამ მაჩვენებლების გასაცდას. რა მოლოდინი? მაჩვენებლები ლეტალობის თუ საერთოდ ნებისმიერი გამოსავლის მაჩვენებელი იზრდება დადასტურებული შემთხვევების რაოდენობის პროპორციულად, რაც უფრო მეტია დადასტურებული შემთხვევა და რაც უფრო მეტია ჰოსპიტალიზირებული პაციენტი, რა თქმა უნდა, მათ შორის ძიმე მიმდინარეობაც მეტია. ამიტომ ლეტალობის გაზრდაც არ არის მოულოდნელი იმ თვალსაზრისით, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ ეტაპზე მართლაც უფრო რთულად მიმდინარეობს დაავადება, ვიდრე წინა ეპიზოდების დროს იყო. ფაქტუალურად ვთქვი, რომ კიდე შეესაბამება. მე პირადად ჩემი მოლოდინი მაქვს, ეხლა ლეტალობაზე ესე თავდაჯერებულად ვერ ვისაუბრებ და იმედი ვიქონიოთ, რომ არ იქნება გაზრდილი პირიქით ლეტალობა, მაგრამ შემთხვევების მატების მოლოდინი მაქვს აღდგომო დღეების გამოძახილი აწი გამოჩდება ჩვენს საზოგადოებაში, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ბევრი რაღაცა შეზღუდული იყო, ადამიანები აქტიურად იყვნენ დაკავებული თავშეყრით, ერთად ყოფნით დიდი და ზუსტად ეს გამოიწვევს ეგრეთ წოდებული დიდი კლასტერების გაჩენას.
სასაფლავებზე არ გავედით, მაგრამ სახლებში შეიკრიბა მთელი საზოგადოება და ყველა ერთად აღნიშნა ესეთი დიდი ოდენობით ხალხმა დღესასწაული. ეს თავის შედეგს გამოავლენ საოცილებლად. ეგრეთ წოდებულ მესამე ტალღაზე კითხავ, თქვენი კოლეგები თუნდაც აქ ბანკ ამაზე საუბრობ მე ზუსტად ახლა, რომ შესაძლოა პიკი ჩვენ მივიღოთ მაისის შუა რიცხვებიდან, იმიტომ რომ გვი ჩვენ დაიწყო რაღაცა ტალღა, რომელსაც ვაკვირდებით ჩვენ ყველანი თითეული ადამიანი, ვინც ამ საქმესთან ვართ კავშირში და ვხედავთ როგორ დინამიურად ესე მატულობს დადასტურებული შემთხვევები და ამიტომ ვფიქრობთ, რომ მაინც არის მოლოდინები, რომ მაისის შუა რიცხვებიდან მეტი იქნება შემთხვევების რაოდენობა. ვაქცინაციასაც კითხავთ თქვენს კლინიკაში, ცხადის სამედიცინო ცენტრი ერთ-ერთია, სადაც ვაქცინაცია მიმდინარეობს, პროცესი როგორია? იცით, მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ გააქტიურდა ჩვენს კლინიკაში ვაქცინაცია მიდის ორი ვაქცინით, რაც არის სამწუთა საქართველოში, AstraZeneca-ს ვაქცინით და Sinopharm-ის და მიხარია, რომ ძალიან აქტიურია მოთხოვნა Sinopharm-ის ვაქცინაზე. განსაკუთრებით Sinopharm-ის ახალგაზრდებიც აქტიურობენ და დღის განმავლობაში პრაქტიკულად ჩავშანს ზემოთ გაორმაგებული რაოდენობა ადამიანების იცრება ჩვენთან. და დღეს საკოორდინაციო საბჭომ დამიიღო შემდეგი გადაწყვეტილებები რეგულაციებთან დაკავშირებით. აი თქვენს აღნიშნეთ, თქვენი კოლეგებიც ამბობდა, რომ მაისიდან დაუწყებით მატებას და ასე შემდეგ. ფიქრობთ თუ არა შეზღუდოთ უნდა და არჩეს თუნდაც ტრანსპორტის მიმართულებით, თუნდაც კოლეგების მიმართულებით? ძალიან მაღალი საფრთხის შემცველია ტრანსპორტი. ამ ეტაპზე ვიცი, რომ ეს ძალიან რთულია სოციალური თვალსაზრისით, მაგრამ ალბათ თუ კი ჩვენ გვექნება რამოდენიმე დღეში დღე აკვირდებიან ამას ეპიდემიოლოგები და შემთხვევების კიდევ მატება, უმჯობესი იქნება და საზოგადოებრივი ტრანსპორტი იყოს შეზღუდული, იმიტომ რომ როდესაც იყო თავისუფალი საზოგადოებრივი ტრანსპორტით მოძრაობა, როდესაც მე ჩემი თვალით ხედავდი, ძალიან რთულად ხდებოდა იქ რეგულაციების დაცვა. იყო გადაჭედილი ტრანსპორტი, ეს კი დაავადების გავრცელებისთვის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო საშუალება. სკოლებზე თავშევიკავდი, რამდენადაც თუ კი სკოლა კარგად აკონტროლებს, სკოლებში არ გქონდა მაინც აქტიური აფეთქების ეპიზოდები და ესეთი ლოკალურად ჩდებოდა და მისი განეიტრალებაც ამ მდგომარეობის ლოკალურად ხდებოდა, რამდენადაც მე მქონდა ინფორმაცია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ტრანსპორტი ძალიან მაღალი რისკის მატარებელი ფაქტორია. და ბუნებრივი ამის პროგნოზი ძნელია, მაგრამ როდისთვის ფიქრობთ თქვენ დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე, რომ ეს ძალიან რთული სათქმელია, ძალიან რთული სათქმელია. პირველ რიგში ალბათ აუცილებელი პირობა არის ვაქცინაციის ჩატარება და მასიური ვაქცინაცია, რომ ჩვენ ვიყოთ გარანტია გქონდეს იმის, რომ დაავადების მძიმე მიმდინარეობა იქნება აღმოფხვრილი და ნუ შემთხვევებით შემცირდება, რა თქმა უნდა, იმ რაოდენობის არ იქნება. და ერთსაც კითხავთ ამ ეგრეთ წოდებულ ინდუსტანთან დაკავშირებით. თქვენთან კი არის საუბარი, რომ ჯერ არ არის დაფიქსირებული, მაგრამ იმასაც ამბობენ თქვენი კოლეგები, რომ ამის თქვენ დაზღვეული არ ვარ და დღეს თუ ხვალ ეს ჩვენთან შეიძლება. ეს ინდური შტამის მკურნალობა, რამე ახალი მეთოდოლოგია არსებობს თუ რა ხდება? არ არის ჯერჯერობით ამ თვალსაზრისით, ვიცით რომ არის კიდევ უფრო სწრაფად გავრცელებადი დაავადება და საკმაოდ ისეთი მძიმე მიმდინარეობის დაავადება, თუმცა მინდა გითხრათ, სამწუხარო ინფორმაცია ის არის, რომ ბევრი რაღაც იცვლება, ყოველდღიურად ჩნდება ახალი სტატიები, ახალი ჩანაწერები ნებისმიერ შტამთან დაკავშირებით, თუმცა რაიმე განსაკუთრებული არსებითი მიმართულება მკურნალობაში იმ დღიდან, რაც დაატყდა მსოფლიოს ეს უბედურება თავს, არ არსებობს, იმიტომ რომ მარტივი ამაზე პასუხი არ არსებობს, უშუალოდ ანტივირუსული პრეპარატი, რომელიც გამომწვევზე იმოქმედებს. აქედან გამომდინარე დაავადება ისევ რჩება ძალიან რთულად მართვადაც.